თამაშისა მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში გადაცემა დიალოგი დაიწყო მე რუსუდან გვარამაძე ვარ. ორმა ახალგაზრდამ წნისში ბენზინგასამართი სადგური დააყაჩაღა და ოპერატორი დაჭრა. 71 წლის მამაკაცმა ცოლს ყელი გამოჭრა. გარდაიცვალა 22 წლის სამხედრო მოსამსახურე ოფიციალური ინფორმაციით განწესში ყოფნის დროს მან თავი მოიკლა. სასამართლოში დაიწყო საქმის განხილვა, რომელიც 51 წლის მამაკაცის მიერ არასრულწლოვნებთან სქესობრივი კავშირის დამყარებას ეხება. 2 დღის წინ 40 წლამდე მამაკაცს გაუპატიურების ცდელობის გამო 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. ეს არის სისხლის სამართლის რამდენიმე საქმე, რომელიც ბოლო 2 დღის განმავლობაში ვითარდებოდა სამცხე-ჯავახეთში. სტუმრებთან ერთად რეგიონის კრიმინალურ ქრონიკაზე ვისაუბრებთ. გია ანდღულაძე, უფლებადამცველი ორგანიზაციის დემოკრატ-მესხთა კავშირის ხელმძღვანელი, ირაკლი ბარძიმაძე, ასევე უფლებადამცველი ადვოკატი. საღამო მშვიდობისა ბატონებო, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ირაკლი, როგორც ადვოკატი თქვენგან მინდა დავიწყო. ეს სულ რამდენიმე საქმეა, რომელზეც მედიაც აქტიურად წერდით ეს 2 დღეა, ვაშუქებდით ამ მოვლენებს, თუმცა თავისთავად ამ საქმეების გარდა კიდევ არაერთი სისხლის სამართლის მძიმე დანაშაული ფიქსირდებოდა. რას მიაწერთ თქვენ ესეთ ასე ვთქვათ მრავალფეროვან და სხვადასხვა სახის დანაშაულებებს? პირველი რა თქმა უნდა ხუმრობით უნდა გითხრათ, რომ ჩვენ გვყავდა შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელსაც თქვა რომ კრიმინალური თავს მშვენივრად გრძნობს და როგორც ვთქვათ, მშვენივრად გრძნობს. მეორე ხელ კი ბატონო ისე წავიდეს, მაგრამ ზოგადად მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ თვითონ სოციალური, ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყნისა ადამიანებში გარკვეულ სტრესს იწვევს და ახლა თქვენ მინოწვლის მაგალითი ახსენეთ იქ ყოლობის ფაქტზე. ეს რა თქმა უნდა დაძაბული ცხოვრებიდან უფრო გამომდინარე, თორე ხო 76 წლის მამაკაც კრიმინალს კი ჩაიდინა თქვა დანაშაული, თუმცა ვერ მიეწევ. ვერ თვით თავის ჩამოხრჩობა რა თქმა უნდა დაკავშირებული არის დღევანდელ ცუდ ცხოვრების პირობებთან ალბათ. სხვა შემთხვევაში ადამიანი, რომელიც სულ ჭკუაზეა, თავს არ ჩამოიხრჩობს, ზიანს არ მიაყენებს. ადამიანის ჭკუიდან გადაყვანა შეუულია სოციალურ-ეკონომიურ მდგომარეობას. დანარჩენად კრიმინალი საერთოდაც საქართველოში ერთგვარად მოდებულია მთლიანად და ბობოქრობს, იმიტომ რომ გახსნა ამ დანაშაულების გახსნა ინტერესში აღარ შედის ხელისუფლების. რატომ და იმიტომ რომ არაპროფესიონალურად უდგებიან უკვე საქმის გახსნას. თქვენ დააკვირდებით და თუ დააკვირდებით სტატისტიკას ნახავთ, რომ ყველა გახსნის საქმის 80% მოწმე არის პოლიციელი. ეს იმას ნიშნავს, რომ ეჭვს იწვევს ყველა 80% საქმე იწვევს ეჭვს. პოლიციელი, რომელსაც მე ბევრჯერ მქონია დაკითხვა და ესეთ კითხვებზე, მაგალითად სახში აიყვანეს პიროვნება, რა თქმა უნდა გვარს ამიტყვი, პოლიციას წინააღმდება გაუწევ, თავზე დაგვამტრია ყველაფერი და შემდეგ. და იმ ოთახში ვიყავიო, პოლიციელი დავკითხეთ, მეკითხები იატაკი ქონდა ამ ოთახს კი, ხო? რისი? ხის იყო, ბეტონი იყო დაგებული კაფელი, არ მახსოვს. მაგიდაზე ბოთლი დაამტრიაო. ბოთლი როგორ მაგიდაზე იყო, უთკუთხედი მრგვალი, არ მახსოვს. ოთახს პანჯარა ქონდა, არ მახსოვს. კარგი, ანუ არაფერი არ ახსოვს, მარტო ერთ ფაქტს ამბობს. ეს ეჭვს იწვევს, რომ პოლიციელები უფროსმა დაარიგა და მან უნდა მისცეს უჩვენო. აი რატომ უნდა იყოს ბატონო ირაკლი, მეორე მხრივ რომ შევხედოთ, რატომ უნდა უნდოდეს ძალოვან უწყებას, რომ რაღაც კონკრეტული საქმეები სხვა შემთხვევაში საქმეებს ვერ ხსნის. მე სულ ვამბობდი, ჯობია თავდაპირველ ეტაპზე ის მიღებული კანონმდებლობა, რომ თქვათ მოწმე უნდა დაკითხულიყო სასამართლოში, თუნდაც თუ ასე არ განხორციელდებოდა, სავალდებულოდ ადვოკატთან ერთად უნდა დაკითხულიყო, ხო? ის გარემოებები, რომლებიც პრობლემას შეუქმნიდა გამოძიებას, რომ რთულად გახსნიდა საქმე, ეს გამოიწვევდა მათ დაახელოვნებას ამაში და პროფესიის ხარისხის აწევას. მაგრამ აქ მარტივი გზა წავიდა. კრიმინალი გამოუშვით გარეთ 2012 წლის შემდეგ, გამოუშვით ამინისტიებით გარეთ, მთლიანად მოვიდა საქართველოს, ამას აქ დახვდა გარემო, რომელიც ნელ-ნელა სოციალური პრობლემებით არის სავსე და ეკონომიკური პრობლემებით არის სავსე და რაღაცით მათ თავი უნდა ირჩინონ, ან მათმა მიმბაძველება და ხდება აუარებელი ქურდობებს ვერ გახსნის პოლიცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა მინისტრები ყავდა, იმას რა უნდა მოეთხოვა თავის რიგით თანამშრომლებს, საბოლოოდ დღეს მინისტრი ყავს, რომელიც თავის თანამშრომლებს ბალანსს უწოდებს. თვითონ პოლიციელი დაცული არ არის და ბალანსებული არ არის ის გარემოება, ვინ რა უნდა გააკეთოს. სტრუქტურა იშლება. ამის ყველაზე ხელსაყრელი პირობა ამ დროს არის აი ასეთი დანაშაულებების. თქვენ აქ 2 პედოფილიის ფაქტი ახსენეთ, ხო არასრულწლოვანთან მიმართებაში. ერთი არასრულწლოვანია, ერთი ზოგადად გაუპატიურებელი. კი ბატონო.
ეს პიროვნებები ხო ჯერ გამოსაკვლევია იმაზე გაუცდელობა რომელიც არის და არ ვიცით რაც დაადგენს სასამართლო ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ჩაიდინა მაგრამ რომელზეც გამოვიდა განაჩენი იქ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ რომ პიროვნება ვინ იყო უნდა დავადგინო და თუ ის კიდევ ის პიროვნება და ადრე უკვე გამოშვებული იყო ამის გამო და ამინისტიაში ახეს და მე არაფერი ღონისძიება არ გაატარეს გამოსულ პიროვნებას ვერაფერს რეაბილიტაციას ვერ უკეთებენ ეს იწევს ამ გარემოებებს და მე პირდაპირ გეტყვი თუ არ იქნება ხელისუფლების ნება რომ კრიმინალი აღიკვეთოს კრიმინალი არ აღიკვეთება თავისით არანაირი მიღებული კანონმდებლობა ფიქრობთ რომ არ უნდა ხელისუფლებას რომ ამ ხრივ სიტუაცია იყოს უკეთ ეს ხო მათი პრესტიჟის საქმეა მათი ყველაზე დიდი პლუსია დღეს ხელისუფლებაში პრესტიჟი არის ფულის კეთება რასაც უყურებთ ჩვენ ტელევიზორს ხო რასაც უყურებთ რასაც ვისმენთ ფაქტებს ამას ჩაურიცხეს 1 მილიონი და ჯერ არ დაუწყია საქმე ტენდერში იქ რაღაცა გააკეთეს იქ ვთქვათ გზადაგეგმილია მაგრამ ეხლა ხეს არ მოჭრით თუ გინდა მე ხელს ისე დაუნჯავდა გადავიდა ხელისუფლებას ეს მიშვებული ყავს მთავარია თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში და ყველა არჩევნებზე მაღალი დონის კრიმინალს იყენებს ხელისუფლება არჩევნების მოსაგებად ეს თემაა ასეთი თუ მაღალი დონის კრიმინალს ამ კანონიერ ქურდი რამდენი ჩამოვიდა იმდენი გადაატარეს საზღვარზე და გაუჩეს მაღალი დონის ქურდი მაღალი დონის კრიმინალი ორგანიზატორები თუ იქნებიან თავისუფლად უშვებული იქ ეხლა მე ამათ ვინ აკობა და რიგი ჯარისკაცი ვინ იქნება რამდენსაც დაიჭერე ვერ გამოლა იმდენი ახალი შეიძლება თვითონ ნება ხელისუფლებისა რომ კრიმინალური სიტუაცია დაალაგოს და კრიმინალი აღიკვეთოს არ არის და არ იქნება ეხლა არ არსებობს კანონი მიიღო და მაგით აღიკვეთოს შენი ნება უნდა იყოს თორე ჩვენ ხო ვიცით არა პრემია შეიცვალა დანამატით მე რაღაცით კიდე შეიცვალა რამდენი კანონიც გინდა მიიღე ამ კანონს იღებენ და ამით დავამთავრებ კანონს იღებენ და სანამ კანონი რომელიც სამინისტროსაც უნდა შეეხოს რომელ სტრუქტურას სანამ ეს კანონი მიიღონ სტრუქტურა უკვე ფიქრობს როგორ შემოუვალოს ამ კანონს და სხვა გზით გააკეთოს ის რასაც კანონი თქვა უკრძალავს მარტივად ყველა დანაშაულზე უნდა იწყებოდეს თუ არა გამოძიება უნდა იწყებოდეს მე ასე მუხლი კიდე არსებობს მაგრამ დღეს რა პრაქტიკა იწყება მოკვლევა ანუ სტატისტიკაში ვაჩვენოთ თუ არა დავიწყოთ თუ არა გამოძიება მოკვლევა მახინჯი თემა კანონი მიიღეს მაგრამ შემოსავლელი გზა თვითონ სტრუქტურა პოულობს ამას და ეს ხელისუფლების ნებაა და მანამ იქნება ეს ხელისუფლება მანამ უფრო უარესი და უფრო უარესი კრიმინალური გვექნება მადლობა ბატონ გია თქვენ ჩაერთოთ საუბარში თავისთავად ცხადია მძიმე დანაშაულებები ყოველთვის ხდებოდა და ამის ზუსტი დეტალური სტატისტიკა არც არსებობს თქვათ გასულ წლებთან შედარებით რომელ მუხლში და რა სახის დანაშაულებებია შედარებით შემცირებული გახშირებული თუმცა ცხადია რომ მხოლოდ ჩვენ რეგიონში ბოლო რამდენიმე დღეს ძალიან ისეთი რეზონანსული საქმეების დაწყება მოხდა თუნდაც სასამართლოში ან მოხდა რაღაცა კონკრეტული დანაშაულებები რომლის გამოძიებაც დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვენ როგორ ფიქრობთ რა არის აი ამის ასეთი შემთხვევების არ ვიცი გახშირება თუ შეიძლება დავარქვათ იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ზუსტი სტატისტიკური მონაცემები ნუ რაც შეეხება სტატისტიკას ჩემის აზრით აქ არ არის მთავარი ის ციფრები იმიტომ რომ ციფრებს არ წინა არც ამ ხელისუფლების დროს ხშირ შემთხვევაში ადამიანები არენდობიან ხოლმე და ამბობენ რომ დაუშვათ ხელისუფლება მანიპულირებს ამ ციფრებით. აქ არის მოსახლეობისთვის უსაფრთხოების შეგრძნება, უსაფრთხო გარემოში ყოფნის შეგრძნება, რაც სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში ვატყობ რომ ნელ-ნელა მცირდება, იმიტომ რომ ჩემი არაერთი მეგობარი, რომელთან ხშირად მიხდება ადამიანთან კონტაქტი, ახლა ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, ამბობს რომ სულს რაღაცა სახლში რეშოტკები დააყენოს ფანჯრებზე, რაღაცა კარები გამოცვალოს და რკინის კარები დააყენოს. თქვენ ახლა ისაუბრეთ რამოდენიმე კრიმინალურ შემთხვევაზე, ნუ ახლა მაგრამ არსებობს კიდევ უამრავი შემთხვევა, აი ბოლო თვეების განმავლობაში, რომელზედაც ჯერჯერობით დადასტურებულად არ ვიცით, მაგრამ ადამიანები საუბრობენ რომ აგერ ჩემ მეზობელს, ჩემ ბიძაშვილს, ჩემ მეგობარს, ჩემ ვიღაცა ნაცნობს საერთოდ რეგიონის მასშტაბზეა საუბარი, იქ ვიღაცას ბინდა რაღაცა მოპარეს, ვიღაცას მანქანა რაღაცა მოუხსნეს, ვიღაცას რაღაცა ამოაცალეს. ამაზეა საუბარი და ეს არის თვითონ გარემოზე დამოკიდებული. საერთოდ ცოტა რთულია ილაპარაკო ამ კრიმინალურ მდგომარეობაზე იმ დროს, როდესაც აი
ბევრი ესეთი საქმე ხშირად გამოუძიებელი რჩება ხოლმე ჩვენ და სამწუხაროდ ან რაღაცა ესეთი პროცესი იმდენად იწელება რომ ადამიანებს ინტერესი უქრებათ რომ შემდეგ მოიკითხონ ის საქმე რა მოხდა და როგორ მოხდა ხო მიუხედავად ყველაფრისა ჩვენ სულ ვიცით რამოდენიმე ადამიანის დაკავება და სამწუხაროდ უფრო მეტი ვიცით მომხდარი შემთხვევა სხვადასხვა რეგიონის სხვადასხვა ადგილას, საიდან ჯერჯერობით არ გარკვეულა და უშუალოდ ვინ იყო და რა იყო. ამ შემთხვევაში ისე ვამბობ, რომ ადამიანებისთვის ამ უსაფრთხო გარემოში ცხოვრების შეგრძნება, ესე ვთქვათ, მცირდება, გარკვეულწილად რაღაც ფიქრობენ რომ არიან რისკის ქვეშ, რაც თავისთავად ცუდად მოქმედებს საზოგადოებაზე და ეს გარკვეულწილად აისახება თვითონ იმ კრიმინალური ინტერესების მქონე ადამიანებზეც და ჩნდება ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ დაუსჯელობის სინდრომი, იმიტომ რომ ვიღაცამ გაიგო, რომ ვიღაცამ სადღაც რაღაც მოიპარა და ჭყალებში შერჩა, რომ გასულია 2 თვე, 3 თვე და ის ადამიანი კიდე დადის და ძალიან მარტივია და ყველა მის ესეთი ჯგუფები ერთმანეთთან კონტაქტობენ და იციან ერთმანეთის საქმიანობის და ერთმანეთის შესახებ და ეს სწრაფად ვრცელდება ეს ინფორმაციები ესე ვთქვათ შიდა ჩაკეტილ წრეებში და ამიტომ ვიღაცა კიდე ბედავს მსგავსი რაღაც გაკეთებას. ზუსტად მაგაშია საქმე რომ არ უნდა ბედავდნენ ადამიანები რა თქმა უნდა სახელმწიფო შიშით ვერ უნდა ბედავდნენ დანაშაულის ჩადენას. ჩემთვის ცოტათი გაუგებარია სიტუაცია, იმიტომ რომ ერთი შეხედვით სახელმწიფო უფრო გაამკაცრა კანონმდებლობა, გაამკაცრა კონტროლი, შემოიღო ეგრეთ წოდებული რეიდები, რომელიც არ არსებობდა და რაღაცა პერიოდულად ატარებს აჩერებენ მანქანებს, ხშირად გაშუქებული ეს თქვენ ტელევიზიითაც ხო ამოწმებენ ადამიანებს, რაღაცა გვიანმოძრავი მანქანები მოწმდება, ვითომ იქნება სიტუაცია, რომ უნდა აკონტროლებდეს სახელმწიფო და გარკვეულწილად ნაკლებად უნდა იყოს, ესე ვთქვათ, კრიმინალი, მაგრამ არ ვიცი, ისევ შეგრძნებებზე მივდივარ, იმიტომ რომ ეს უფრო მთავარია ჩემის აზრით, ვინმე ის სტატისტიკა, მოქალაქეების შეგრძნებები, შეგრძნება, რომ კრიმინალური მდგომარეობა უარესდება. ანუ ამ შეგრძნებას მოსახლეობაში რა იწვევს? ის რომ რაღაც გარკვეული ფაქტები, დანაშაულებები დროულად არ ხდება, ვთქვათ, რეაგირება ეს არის მთავარი, რაც აი ამ განწყობებს. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ხლა უბრალოდ რო ამოვაგდოთ ის ეგრეთ წოდებული მხედრიონის პერიოდი, ბატონი ირაკლისაცი ხსოვნება, სამცხე-ჯავახეთი შედარებით განსხვავებული ზონა იყო, მთელი საქართველოსგან განსხვავებით, აქ თურქეთის მოსაზღვრე რეგიონიდან გამომდინარე, ცოტა ძალიან შორს წავედი, მაგრამ აი იქიდანაც გამომდინარე, აქ ნაკლებად ხდებოდა მსგავსი დანაშაულება. ზოგადად ითვლებოდა ყველაზე ასე ვთქვათ წყნარი რეგიონი იყო. კი ბატონო, აი ეს ერთი პერიოდი იყო, როდესაც კრიმინალმა საკმაოდ დაიშვა და იარაღი თითქმის ყველას ჰქონდა, 90-იანებზეა საუბარი, როდესაც ფონი ზოგადად ქვეყანაში დამძიმდა, მაგრამ მაშინაც ახალციხე და სამცხე-ჯავახეთი იმ ფონთან შედარებით უკეთესად გამოიყურებოდა. ამ ბოლო პერიოდში, ამ პერიოდებთან შედარებით ყველაზე მეტად მესმის და ყველაზე ხშირად მესმის რაღაცა კრიმინალური შემთხვევების შესახებ, არა მარტო ისინი, რომელიც პრესით ჩუქდება, არამედ პირად საუბარში ადამიანებისგან, რომელზეც შეიძლება ადამიანი ელემენტარულად არჩივის კიდევაც, რომ მანქანაზე შესაძლოა რაღაცა საბურავი შეუხსნეს, ან სარკე შეუხსნეს, ან რაღაცა დაუზიანეს. აი ამაზეა საუბარი. ზოგადად არ ვიცი ეს რატომ ხდება და არ ვიცი ბატონი ირაკლი უკეთესად ერკვევა ალბათ მსგავს საკითხებში და შეიძლება ამაზე ისაუბროს, მე უბრალოდ შემიძლია ვისაუბრო მოქალაქეების შეგრძნებაზე, შემიძლია ვისაუბრო იმაზე, როგორ აღიქვავენ ამას ყველაფერს მოქალაქეები და სამწუხაროდ ეს ყველაფერი ესე ხდება იმ ფონზე, როდესაც პოლიცია ამკაცრებს თავის ესე ვთქვათ იღებს რაღაცა ზომებს, პირდაპირ მინისტრის ბრძანებით პერიოდულად იწყება რაღაცა ტარდება რეიდები, მოწმდება მანქანები, საპოლიციო კონტროლი, ხშირ შემთხვევაში ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც რაღაცა მცირე უსიამოვნებები ემთხვევათ ამ პერიოდში. კარგით ვიტანთ ჩვენ მოქალაქეები ამას, ვთვლით რომ ეს ჩვენი უსაფრთხოებისთვის არის, მაგრამ რატო ვერ ხდება აი ამ კრიმინალის აღკვეთა და რატო ვერ ხდება პრევენცია იმის, იმიტომ რომ ძირითადად თუ მუშაობ
მას შემდეგ როდესაც დანაშაული მოხდება ეს უკვე იმ შედეგს არ ცვლის დანაშაული მომხდარია. მთავარია აქ იყოს მუშაობა პრევენციაზე, მთავარია იყოს წინასწარ გამოვლენილი სავარაუდო, ეხლა ძალიან ცუდად გამომდის, მაგრამ ისეთ ადამიანები, რომლებიც ორგანოებში მუშაობენ ხოლმე, იციან რაღაცა სავარაუდო ჯგუფები, ვინ შეიძლება თეორიულად ჩაიდეს. ეხლა ყველა ადამიანი არ არის დაბადებიდან კრიმინალი, ხო? და არ ჩაიდეს, არიან პოტენციურად საში ადამიანები, რომელსაც გარკვეულწილად მასზე, რა ვიცი, რაღაცა ზედამ მეტი ყურადღების ქვეშ არიან, ხო, რაღაცა პრევენციული ზომების გატარება ხდება და ხდებოდა ხოლმე, ხო? ამ ადამიანებს ცდილობენ რომ დაესაქმებინათ და რაღაცა შემოსავლის წყარო გაეჩინათ იმისათვის რომ ამათ კრიმინალზე ხელი არ წაცდნენ, უნდა კიდე დამატებით და მთელი უამრავი რიგი ზომები იყო. არ ვიცი ეს ხდება თუ არ ხდება, მაგრამ ფაქტი ის არის, რაც გვაქვს. ბატონი რაკლი, ბატონი გიასაუბრობდა განცდაზე, იმ განწყობებზე, რომელიც გაჩნდა მოსახლეობაში, თითქოს შიშის თუ დაუცველობის სინდრომი, რაც ბატონმა გიამაღნიშნა. რატომ ეთანხმებით და რაში გამოიხატება ეს, თქვენ რა იცით ამ შემთხვევებზე? იცით როგორი მომენტია, მე მარტივად ეხლა აქედან უნდა დავიწყო პირველი. თუ არ ვწდები, ალბათ მცირა მესხიშვილს ჰქონდა შვენიერი პოსტი, ქალაქელი ბიჭები დაიბარეს პოლიციაში და რაღაცა ესეთი ისე. ამაზე სოციალურ ქსელში ახალციხელები ბევრს წერენ, არა მარტო ქალბატონ ცირას, კიდევ რამდენიმე იყო. დაიბარეს და შემთხვევებში ქალაქელი ბიჭები დაიბარეს და დატოვეთ თქვა ქალაქი და წადით და რაღაც რამდენად მართალი არის, ხო? ანუ აი ბატონმა გიამ რო თქვა რომ არსებობს ჯგუფები, მართლა არსებობს რისკ ჯგუფები, მაგრამ ეს ვისაც უმუშავე ორგანოში დაიცის სპეციალური საქმეები იქნება ამას და აქ ორგანიზატორის სავარაუდო ორგანიზატორების გამოვლენა უნდა ხდებოდეს, რომ მე ამ ორგანიზატორებისთან მიმართებაში როცა დანაშაული მოხდება, ჯერ პრევენცია უნდა გაატარო, რა თქმა უნდა, და რომ დანაშაული არ მოხდეს და მე თუ დანაშაული მოხდება, სავარაუდო ჯგუფებით რომ გახვიდეთ. ამის ნაცვლად ხელისუფლება დღესაც და პოლიციაც, აი ძალიან ცუდი მომენტია რა. იმ პოლიციაში მე დამერწმუნე, ბევრი ისეთი პოლიციელი მუშაობს, რომელიც იმ დროს მშვენივრად ხსნიდა და მშვენივრად ატარებდა პრევენციას რა და იმპერიაში. ეხლა რატო და იმიტომ რომ მას ზედამხედველი ყავს, ანუ ხელმძღვანელი ყავს, რომელმაც არ იცის როგორ უნდა გაატაროს ეს პრევენცია, მაგრამ სამაგიეროდ მე ყველა ძალიან ბევრი ბრალდებულისგან მესმის რა. ამ ქალაქში პროკურორიც ვარ, მოსამართლეც, პოლიციის უფროსიც, ასე რომ გეტყვის ადამიანი, ასე რომ ფიქრობს ადამიანი. იმან უკვე იცის რა უნდა გააკეთოს თავისმა რიგითმა თანამშრომელმა ოპერმუშაკმა, რომელიც დაბერდა ამ ოპერატორის სამსახურში და ისე უნდა რა უნდა გააკეთოს და რასაც ეუბნება იმას აკეთებს, იმით ეს არ კეთდება ბატონო. მე მარტივად უნდა გითხრათ რომ ხელისუფლება ქვეყანას ჩვეულებრივად, აი რამდენიც არ უნდა ვიმსჯელოთ ჩვენ რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება. აი მარტივი კითხვა ხო? რა უნდა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ რომ კრიმინალური სიტუაცია დარეგულირდეს? უნდა წავიდეს. ხელისუფლება არ არსებობს გეკეთების დასკვნები. მე ამას ვიტყვი, მე მესმის რომ ჩემ ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს? უნდა წავიდეს. თუ უნდა რომ ქვეყანა გადარჩეს და უნდა ჩაატაროს ისევ საპარლამენტო არჩევნები თვითონ ვერ ვარაირონ ერთმანეთში, იმიტომ რომ ბოლოს ეს ფული ძალიან ცუდი რაღაცაა. შევარდნაძის დროს რატო არ იყო ნდობა იცით თანამშრომლებს შორის. ყველა ფულს აკეთებდა და ამ ფულის გაყოფის გამო მე ერთმანეთს ჭამდნენ. აქ მოხდება იგივე. ესაც უძმა მე სხვა რა უნდა გითხრათ, აი რატო უნდა წავიდეს? იმიტომ კი არა რომ მე თქვა პოლიტიკური შეხედულება მაქვს, არა გეტყვით. ჩვეულებრივად ქვეყანა იმართება ქაოსით. ამ ქაოსში რაც მოხდება, ყველამ კარგად ვიცით, შეგრძნება კი არა, ყველაფერი იქნება ნახეთ მარტივად რა. აი მაგალითად ახალი გამონგარიშება მიიღეს სტატისტიკის. ანუ ის კი არა რეალობაში რა ხდება. რეალობაში ბატონ გიას მე სულად მეტაყმები. მართლა ასე და გადით ნებისმიერ კაცს კითხეთ, დღეს უფრო მეტად ეშინია ქალაქში ღამე გამოშვება ბავშვის, თვითონ სიარული, მანქანის ღია დატოვება რაღაც, ვიდრე ადრე იყო. ანუ შეგრძნება მართალია, ჩვენ შეიძლება იმიტომ რომ ჩვენ ოდესღაც ძალოვანში გვიმუშავე რაღაცა სხვა ფორმაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ შეგრძნება, რაც არასამთავრობოებთან მიდის ხალხი და საუბრობს, ეს შეგრძნება და რატომ და გეუბნებით? იმიტომ რომ ჩვენ გვეუბნებიან, ანუ სინახელას პოზაში არიან თვითონ და ჩვენს გვეუბნებიან, რომ დანაშაული არა, ჩვენ დანაშაულმა დაიკლო, იმიტომ რომ სტატისტიკის გამოანგარიშება ხდება ახალი ფორმით, ახალი ფორმული თითქოს ახლა ძველი რაღაცას უშლიდა, საიდანაც ვერ დაადგენთ, თქვენ ვეღარ დაადგენთ, რამდენი დანაშაული მოხდა. ფიზიკურად რამდენზე დაიწყო გამოძიება, რამდენი შეცვალა, ვერ დაადგენთ, რამდენიც გინდა იცვალეთ ამ სტატისტიკით. ეს პირველი, შესაბამისად რამდენიმე 1000 საქმეა, რომელიც ბატონმა გიამ ბრძანა და კი ბატონო შემდგომში ვისაუბროთ, რომელსაც დანაშაული მოხდა, არ გახსნილა, მაგრამ ეს სტატისტიკა რაღაცით ხო უნდა იწვიოს, სამაგიეროდ მოხდა რა? სამაგიეროდ მოხდა უბრალოდ
ყველა პროვოკაციაზე წამოგება თუნდაც პოლიციელის, აი ნახეთ რამდენი თავდასხმა პოლიციაზე, რამდენი გამოძიება დაწყებული პოლიციას თავდასხმა. გააჩერებენ ძღოლს, გადარევენ გადაიყვანენ ჭკუიდან, ის მე არ შეაგინებს არ რაღაცა და ბოლოში რაღაცა მოხდეს და პოლიციაზე თავდასხმა იმ წუთში. და ან ამით აიწევა სტატისტიკა, ან უბრალოდ პოლიციური რეიდების დროს რაღაცა სასწაულებს მოიგონებენ კიდე. ეს ხო ჩვეულებრივ ადამიანებს თუნდაც რო არ იყოს კრიმინალური სიტუაცია ბატონოგია და მოდიხარ თქვენ და მოძრაობ და წარამარა გაჩერებენ ანუ დიდი რეიდი და გაჩერებენ და ჩხიკავენ სულ რო არ ხდებოდეს ცუდი არაფერი თქვენში შეგრძნება უკვე არის რომ აბა რა ხდება კაცო გზა ერთხელ გადაიკეტა ვიღაცებს ჩხიკავენ მეორედ მეხუთედ მეათედ შეგრძნება შენ უკვე იმდენადაც ისეც დაეცა ამას ემატება ის რომ გამოძიებას აღარ იწყებენ ხალხატუროსუდან აღარ იწყებენ გამოძიებას მოკლევას იწყებენ თუ აშკარა და ღია დანაშაული არ არის აი როგორც ვთქვათ მიუწმინდის ფაქტი იმიტომ რომ ყელში დააყაჩაღა თუ რაღაც და მოკლა გამოძიებას არ იწყებენ თქვენ გესმით მოკლევა ხდება ეს მახინჯი პრაქტიკა მაშინ როცა შევაგლაძის დროს ამით ფული კეთდებოდა მოკლევით ფული კეთდებოდა მოკლევაში დიდ ფულს წაართვებდნენ რაღაცაოდ და გამოძიებაში მაშინ შესაბამისი კანონმდებლობაც თუ რომელიც 18-19 წელს შეიცვალა და იქ ასეთი მუხლი იყო რომ მტკიცებულებების არარსებობის გამო წვითავდნენ საქმეს კი მოხდა დანაშაული მაგრამ მტკიცებულებები ვერ მოიპოვეთ დრო გავიდა და წვითავდნენ დანაშაულს ანუ რა ხდება მოკლევაშია საქმე იწელება ეს საქმე ვადაში 6 თვე ვაფოთ ამ წელს ცივილდება მე მეორე წელს ამასაც ვერ დაადგენ შესაბამისად გამოდის რომ შეიძლება 10000 საქმე მოხდა რომელიც ჩვენ არ ვიცით მაგრამ მოსახლეობის განცდა ხო მეზობელი როგორ გქონდეს იმას ხო იცის კაცო სხვა მეზობელს ხომ მოუყვა ვიღაცა რო ცენეს ყოველ საღამოსო საიდანაც საქმის გარჩევების ხმა ისმის და არის მოდა ესეთი ხმები რა ღრიალი და ყვირილი ღამე კარგად ისმის გააგებ ფანჯრები და ნახავთ კაცო ვინ სტადიონის ვთქვათ მიდამოებში ცხოვრობთ ვინცადაც ისეთი კუთხეები სადაც ანუ ეს ყველაფერი ქმნის იმას რომ კრიმინალური სიტუაცია გაიზარდა და შეგრძნებაც გაიზარდა ხალხში აი ეს ადამიანები რომლებსაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ არიან გარეთ რომლებიც უნდა იყოს გასამართლებულები სამაგიეროდ შეგვიძლია გამოვიდეს სვიფტიკოზა და ილაპარაკოს რომ 22000 პატიმარი ყავდა თუ 22000-მა დააშავა ესე იგი 22000 ეყოლებოდა თუ 5-მა დააშავა ჩვენ ხო ვიცით რა პერიოდი იყო ხო 2003 წლის მერე თუნდაც ავტომატასხმული დადიოდნენ პირდაპირ ქალაქში და უბედურება იყო და მოხდა ის რომ რა თქმა უნდა ცუდი იყო რაც მოხდა ციხეში მაგრამ მოხდა ის რომ დანაშაულთა ბრძოლაში მეორე ადამიანი მოხდა ციხეში მაგრამ დღეს რამდენი უსამართლო ადამიანია ციხეში იმიტომ რომ სტატისტიკა დაიფაროს ბევრი უდანაშაულო ადამიანი მიდის ციხეში მას მოწმედ უდგება პოლიციელი და მოგონილი მოწმეები და აი ამით მე სტატისტიკა იწევ ეს არის ცუდი სტატისტიკას უნდა დავანებოთ თავი და უნდა მივხედოთ კრიმინალურ სიტუაციას გეუბნებით ერთადერთი გამოსავალია რომ წავიდეს ხელისუფლება ეხლა მე ირაკლი ბარძიმაძეს რომ მითხრათ რომ აი რა მოვიგონოთ შენთვის ბატონო ირაკლი თქვენ ჭაღარა წვერი გაქვს და ეს წვერი რამდენი საერთოდ შევიღებ ეს წვერი გაიზრდება რომ ჭაღარა იქნება ესე იგი ეს ასე უნდა დარჩეს ეხლა ირაკლი ბარძიმაძე უნდა შეეგოს იმას რომ ეს ჭაღარა წვერი აქვს და დამთავრდა უნდა სხვა არაფერი ეხლა რა უნდა უთხრათ რამდენიც არ უნდა უთხრათ კანონს რო ღებულობენ უკვე იგონებენ შემოსავლელ გზას ანუ როგორ არის იცი ამათვის ის ძველი თქმულება როგორ კანონი იმიტომ არის მოგონილი რომ დაარღვიო ხო 100 არიან ესენი აი მარტივად გეტყვით რა ხალხო საკონსტიტუციო ცვლილებებზე კომისიას გადაუგზავნეს საკონსტიტუციო ცვლილებები იმ კომისიამ გადმოუგზავნა შენიშვნები და ამათმა სულ სხვა კონსტიტუცია მიიღეს იქაც კიდე ამოატყუეს ხალხი ეხლა რა უნდა ელაპარაკო ხალხი ფიქრობს როგორ იყვნენ კვეთრნაბიჯებზე არ მიდიან კრიმინალთან შეკრულები არის რომ ყველა არჩევნებში წირდათ რომ კრიმინალი არაფერ პროცენტული დიდი არ არის მას თუ სუსი და ის არ დაუდგება რა ქვია პოლიციელი გვერდით ის ვერაფერს ვერ იზამს და ვერაფერს ვერ დააძალებს აი ამ სიტუაციაში ვართ ჩვენ და არ გამოსწორდება ეს ქვეყანა სანამ იქნებით ბატონები არ გამოსწორდება ქვეყანა წადით დაანებეთ ხო იშოვეთ ეს ფული კაცო რამდენი უნდა იშოვოთ წადით იქნებ ვიღაცა უშველო კარგი კონკრეტულ შემთხვევებზე რომ გადავიდეთ აი ბატონმა ირაკლებაც ახსენა ბატონო გია ხშირად აი ახალციხელების პოსტები Facebook-ზე და სოციალურ ქსელში შეგხვედრია რომ თქვათ ამბობენ რომ აი კონკრეტულ თემში კონკრეტულ სოფელში თუ მუნიციპალიტეტში მოხდა არაერთი ყაჩაღობის ქურდობის ფაქტი იყო საუბარი რომ იგივე ზედაზონას ეთახმის ხვილისის საბათხევის აი ამ სოფლების მაცხოვრებლებს რაღაც გარკვეული მორიგეობა აქვს დაწესებული ღამე რომ თუ ვინმე უცხო გადაადგილდება მათ სოფელში მანქანით რაღაცნაირად აი მას რო თვალყური ადევნონ
იმიტომ რომ არის რამდენიმე ქურდობის ფაქტი მოხდა. ჩვენ სხვათა შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში გადავამოწმეთ, ბოლო 2 კვირაში მხოლოდ ცხვილის სისტემში ქურდობის 2 ფაქტია დაფიქსირებული, რომელიც ჯერ არ გახსნეს. ბოლო 2 კვირაში ერთ თემში შეიძლება არ არის 2 ფაქტი ძალიან ბევრი, მაგრამ ერთ თვეში 2 კვირაში რომ ერთ თემში ხდება 2 ქურდობა, ეს ყოველ შემთხვევაში არც თუ წასაყურებელი ამბავი არ არის, თუ ზოგადად თემებს მოიანგარიშებთ, ხა მივიღებთ რამდენიმე შემთხვევა მეც ვიცი, თქვენი მედიითაც გაშუქდა იგივე პამაჩი, რამდენიმე შემთხვევა, ხო, კიდევ მაგ ზედაზონაში. საუბარია ჯავახეთშიც, რამდენიმე კრიმინალურ შემთხვევაზე. არ ვიცი, ისევ ესე ვთქვათ, ჩემი ნაკლები გამოცდილებიდან თვითონ ამ სფეროსთან შეხებას, რასაც სამართალდამცავები ქვია, ისევ მოქალაქეების პოზიციიდან გამოვა. ძალიან ცუდი რაღაცა ხდება, ეს ნამდვილად არ ვიცოდი, თქვენ რო თქვით, რომ მორიგეობაა დაწესებული რამდენიმე სოფელშიო. ძალიან ცუდი ფაქტია აი ამ მორიგეობის დაწესება. ესე იგი არ ვიცი ეს რამდენად დადასტურებული ფაქტია. სამწუხაროდ ოფიციალურად არ ვთქვი, ეს უბრალოდ ვიცით თქვათ სატელეფონო საუბრებით და ადგილობრივებთან საუბრებით. ეს რეალური ფაქტია, ეს უნდა იყოს ძალიან ცუდი სიგნალი არა მარტო ადგილობრივი სამართალდამცავებისათვის, არამედ მთლიანად ქვეყნისათვის და აი არ ვიცი, მე რო ვიყო ხელისუფლებაში, რა გინდ უმაღლესი პოსტი არ მეკავს, ეს თუნდაც სოფელში დაწყებული მორიგეობა არის ძალიან ცუდი სიგნალი და სასწრაფოდ უნდა მოხდეს რეაგირება. ესე დაიწყო თავის დროზე, ესე დაიწყო მხედრიონი, თავის დროზე ესე დაიწყო ბევრი კრიმინალური დაჯგუფება, როდესაც ადამიანების ჯგუფი არაოფიციალურად იწყებდა რაღაცაზე კონტროლს და თავის თავს ანიჭებდა სახელმწიფოს უფლებას, ეს არანაირად არ შეიძლება და სახელმწიფო უნდა იყოს აქ თავის ადგილზე, თუ მსგავსი შემთხვევები არის, მაშინ ადგენენ და ძალოვანი სტრუქტურების ჯგუფები გააგზავნონ და იმათი მორიგეონ ასეთი შემთხვევების დროს და არა მოქალაქეებს მიცენ ამის უფლება. ხვალე ეს მოქალაქეები შეიძლება უკვე იარაღი გამოვიდნენ და იარაღი დაიწყონ მორიგეობა. ამბობენ მათი უბრალოდ მათ სურთ რომ რაღაცნაირად დააფიქსიროს ეს არის სახელმწიფო ფუნქცია. ეს არ არის მოქალაქეების მაგრამ ეს ხალხის დაცვა მაგას ვამბობ, ზუსტად ეს არის ძალიან ცუდი სიგნალი, რა თქვენ თქვით მართლა პირველად გავიკედა. ძალიან ცუდად მენიშნა, იმიტომ რომ მსგავსი რაღაცები მე ვნახე 90-იან წლების დასაწყისში როგორ იწყებოდა ეს საძმოები რო გაჩნდა, საიდან გაჩნდა, აი ესე გაჩნდა, რომ უბანს იცავდნენ ბიჭები და ამ უბნის დაცვა შემდეგ ერთმანეთში გარჩევებში გადავიდა. მაშინ აი ამ სოფლის მოსახლეობამ რა უნდა ქნას? არაფერი. სოფელში არაერთი ქურდობა მოხდა, ვერ გაიხსნა ეს საქმეები და ეშინიათ რომ უნდა ქნას ამ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა იმოქმედოს სასწრაფოდ, ძალოვნებმა უნდა იმოქმედოს სასწრაფოდ. ვერ გახსნა ეს საქმეები. გახსნა თუ ვერ გახსნა, მანამ ამ საქმეების გახსნის გაუშვან პოლიციის პატრულები, გაუშვან პოლიცია, მანქანებით, შეიარაღებულები და აღჭურვილები და მათ მოახდინონ პატრულირება და კონტროლი. ეს არის სახელმწიფო საქმე, ეს არ არის მოქალაქეების საქმე და როდესაც მოქალაქე ერთვება და თავის თავზე იღებს სახელმწიფოს ფუნქციებს, აი მაშინ იწყება ის რთული და ცუდი ამბები, რაც ზოგადად ჩვენ ქვეყანას არაერთხელ გადაუტანია. ამიტომ ვამბობ, რომ სახელმწიფომ თავის ფუნქცია უნდა შეასრულოს. ძალოვნებმა თავის ფუნქცია უნდა შეასრულოს და თუ არ ვიცი, ვინმე ძალოვანი გისმენს ახლა ამ შემთხვევაში, ნამდვილად გადასამოწმებელია ეს ფაქტი, რამდენად ხდება მსგავსი ამბები და ამ წუთში ამ ადამიანებს, ეს ადამიანები კი არ უნდა დავსაჯოთ იმისათვის, რომ საკუთარი სოფლის დაცვა გადაწყვეტეს. არა, უბრალოდ უნდა აუხსნათ, რომ წავიდნენ სახლებში და ამ სოფლის და თითოეული მოქალაქის დაცვა თავზე უნდა იყოს სახელმწიფო. რადგან ისინი როცა სახლებში იყვნენ, მათ მეზობლებს ქურდავდნენ ღამე. მაგას ვამბობ ზუსტად, რომ სახელმწიფომ უნდა აიღოს თავზე. თუ ესეთი პრობლემა გადაიყვანონ გაძლიერებულ მორიგეობაზე, თუ არ ვიცი ამას როგორ ეძახიან ძალოვნები, გადაიყვანონ 24 საათიან მორიგეობაზე, გაძლიერდეს კონტროლი. ის კი არა შუა ტრასაზე პიკეტს უატარებენ და ქურდი შუა ტრასაზე არ გაივლის იარაღით, ეხლა ფაქტია, ხო? ის გაივლის რაღაცა
შევიდნენ ყველა უბანში, შევიდნენ ყველა ეს ჩიხში, გავიდნენ ამ სოფლებში თვითონ პოლიციელები, პოლიციის მანქანით, აღჭურვილობით, რამდენად ვიცი, აქვთ და ყავთ საკმაოდ ნორმალური აღჭურვილობა. გავიდნენ და თვითონ აიღონ თავზე ეს ფუნქცია. არ შეიძლება მოქალაქე თავზე იღებდეს სახელმწიფოს ფუნქციას. აქ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში სხვა უფრო დიდი საფრთხეების წინაშე ვდგებით და თუ ესე გაგრძელდა და ისევ ამ გადასამოწმებელია ეს ამბავი, თუ ეს მასიურ ესე ვთქვათ მოვლენაში გადაიზარდა და მე ერთგვარი მოდაც გაჩნდა ამისი, ძალიან ცუდ შედეგებს მივიღებთ. დამერწმუნეთ, მივიღებთ ძალიან ცუდ შედეგებს. სწრაფი რეაგირება აუცილებელი და სასწრაფო რეაგირება აუცილებელი. მე მახსოვს 90-იან წლებში ეგრეთ წოდებული მერე გახდნენ ისინი კრიმინალები, ადამიანები მე თვითონ მაშინ სტუდენტი ვიყავი და ბებია ბაბუასთან მივდიოდი სოფელში ავტობუსით, როგორ გააჩერეს ავტობუსი და როგორ სულ ყველა ნახეს ეს ადამიანები, რომ ვინმე ისეთი არ შევიდეს სოფელში, ჩვენ აქ სოფელს ვაკონტროლებთ და ვიცავთ. იყო ესეთი ამბავი, მე ვარ ამისი მომხრე და შემდეგ ეს ადამიანები, შემდეგ რამოდენიმე თვის შემდეგ სულ ყველა აღმოჩნდნენ ციხეში ან გარკვეულ კრიმინალურ დაჯგუფებებში, იმიტომ რომ ეს მე სხვა რამეში გადაიზრდება ხოლმე რა. აი ზუსტად ეს არის. ჩდება ერთის მხრივ დაუცველობის სინდრომი და ჩდება მეორეს მხრივ ქრება ეგრეთ წოდებული შიშის სინდრომი, იმიტომ რომ ეს ადამიანები თავის თავს უკვე თავის სოფლის დონიდან გამომდინარე ყოველი შემძლეება თვლიან და სახელმწიფო შემცველება თვლიან და მათ ნებასრულის უნდა დაემარჩილოს ბევრი, რაც მერე შემდგომ არ ხდება და უკვე ხდება ის, რაც არ უნდა მოხდეს. ზუსტად ესე დაიწყო მხედრიონი, ზუსტად ესე დაიწყო განკუთვნილ შავი ავაზა, თეთრი არწივი და რა ვიცი კიდე არ ვიცი, შეიძლება მეშლება რომელიმე ოფიციალური იყო, რომელიმე არაოფიციალური, მაგრამ ძალიან ბევრი არაოფიციალური დაჯგუფება გაჩნდა 90-იან წლებში და ზუსტად ესე უბნის დაცვით დაიწყო ყველაფერი. გასაგებია, მადლობა. ბატონო ირაკლი, აი კონკრეტულ აი ასე ვთქვათ, წვრილმან ხულიგნობას და ქურდობას რაც შეეხება, რაზეც საუბრობენ ბოლო პერიოდში ახალციხეში, თქვენც არაერთხელ ალბათ ხსმენიათ, იმიტომ რომ ამაზე ხმამაღლა საუბრობენ სოციალურ ქსელშიც და არაერთი მოქალაქის იგივე მოსაზრება შემხვდა პირადად მეც, რომ რაღაც კონკრეტულ თემში, კონკრეტულ სოფელში მოხდა არაერთი ქურდობის შემთხვევა. შინაგან საქმეთა სამინისტრომაც დაადასტურა ამ შემთხვევაში ორ კვირაში ორი შემთხვევა ერთ თემში, თუმცა თუ გავითვალისწინებთ რამდენი თემია და სადრა კიდევ გადასამოწმებელია, სადრა შემთხვევა გვაქვს, აი ამ შემთხვევებზე თქვენ რა ხსმენიათ და რა იცით? მე შემიძლია პირდაპირ დაიწყო რუსთაველის ქუჩაზე ცხოვრები პიროვნების მარტივი ფაქტი სახელი დაგვარი რა თმინდა. კაცმა ბანკიდან კრედიტი გამოიტანა, რომ თავის ბიზნესი ეწარმოებინა და იმ საღამოს ის 13,500 ლარი თუ 13,000 ლარი იყო, მე თვითონ შემომჩივლა, იმ საღამოს მოპარეს. ესე იგი, წინა დღეს არ ქონდა და არ შესულა მის სახში, იმ საღამოს აიღო კრედიტი და მოპარეს. ეს იცით რას მიანიშნებს? ეს იმას მიანიშნებს, რომ ცოტა ყარათა აქვს უფრო ფესვები გამჯდარი კრიმინალს იქიდან გამომდინარე, რომ ვიღაცა იმასაც გებულობს, რა დროს უნდა შემოვიდეს შენ სახში. ძალიან ცუდი ფაქტია. ასეთი არაერთი ქურდობაა, რომელზეც გამოძიებაც არ დაწყებულა, რიგი მოსახლეობა მე ვთვლი და ბევრიც მესმის ასეთი, მაგრამ დაწურება არ შემიძლია. თუ წლიმანი რამეა ისეთი მოპარული ვთქვა, აღარ ზღირს და არც მირის, იმიტომ რომ მე ქურდობის ერთი ფაქტი ვიცი, ხა დღეს გახსნილია და აღარ ვიტყვი მაინც, მაგრამ გახსნილია. დიდი მადლობა ალბათ ვინც ეს მოახერხა, მაგრამ როცა მივიდა უთხრა კაცმა რომ მე გინა გამიტეხესო და ოქროულობა წაიღესო, პირველი ეჭვი მიიტანეს ბინის პატრონზე და კარგა ხანი ეწვალებოდნენ და აწვალებდნენ, რომ გახსნილად ჩაფლოდა და ბინის პატრონზე ქონდათ ეჭვი. ეხლა ამის შემდეგ ადამიანს ხო რაღაცა სული გიქრება, რა მივიდე მე იქ და ჯერ მე უნდა მითხრა შეხვარ მოიპარა, მე შენმა იმახვა შვილმა ხوار მოიპარა და მე უნდა ასე ვთქვა ბოდიში და ჟარგონულ სიტყვაზე შენს ოჯახზე უნდა მე უნდა გვაკაჭაო. ასე კი არა. ეს უნდა იხსენებოდეს პროფესიონალ დონეზე და მე თუ რა თქმა უნდა ოჯახის წევრი აღმოჩნდება. აი ეს განცდა ხალხში მართლა გადასამოწმებელი თემაა, ქალბატონო, რა თქვენ თქვით, ეს იმდენად საგანგაშოა. ხალხში იმდენად დიდ და ესე უკვე იქამდე მომრავდა და იქამდე გაიზარდა ეს ყველაფერი შიში ხალხში, რომ შეიძლება დღეს ვიდეო თვალით გააკონტროლონ. ანუ თვითონ დააყენონ ვიდეო თვალი, ხო?
პოლიცია არ ყავს იმ დონეზე რომ გამოიძიოს პროფესიონალურად საქმე. თქვენ ჩათვალეთ რომ ამ ხალხის ჯგუფმა შეიძლება ხო თავისუფლად ვიღაცა პიროვნება დაინახონ იქ შესულიან გასული. მე თვითონ გადაწყვიტე რომ ეს საქმე გამოირკვევა და დაკითხონ ეს პიროვნება ლინჩის წესთან მივდივართ რა. ეს უბედურებას გამოიწვევს, იმიტომ რომ უდანაშაულობის პრეზუმპცია აღარ იმუშავებს და ნებისმიერ ადამიანს ახლა ვიღაცა ბრძენი რო გამოჩნდება სოფელში, იმის გადაწყვეტილებით შეიძლება მიაყენონ შეურაცხყოფა და ან საერთოდ რავით სასწაული მოხდეს რა. მე შეიძლება იმიტომ რომ პოლიციამ ვერ გამოიძიოს და მათ ჯეროდეთ რომ ეს არის თვითონ გაუსწორდნენ და აქ მივდივართ იქამდე რომ ქვეყანა ინსტიტუტები ჩამოიშლება და ქვეყანა ხელიდან გამოგვეცლება, ქვეყანა ხელიდან უკვე გვეცლება და ერთი მომენტი ის არის რომ დაიწყო იქიდან რომ ხანდახან ვთვლი რომ შეგნებულად ხდება ამ ქვეყნის ინგრევა. დაიწყო იქიდან რომ ეკონომიკა მთლიანად ნელ-ნელა ჩამოშალეს, ინსტიტუტების პატივისცემა დაირღვა, პარლამენტარი იყო, ხო იმ დღეს პრეზიდენტი რაღაც ჯანდაბაო, ქალბატონს რა უნდა ელაპარაკო, მაგას აქვს 3 კლასის განათლება და მეტი არაფერი ხა პრეზიდენტი თუ არ მოგწოს, არა, გეუბნებით ინსტიტუტები ჩამოშლა ხდება, ამის შემდეგ ხდება ის რომ მოსახლეობაში განცდა არის რომ მათ უკვე ვეღარავინ დაიცავს, იმიტომ რომ მიქრომილი ხარ იქ შენ უხეშად გექცევიან, მოწნესაც ისე პრესავენ, თქვა როგორც დაზარალებულს და როგორც ბრალდებულს თქვა და მე რეიცებს ხალხი თვითონ მოქმედებას. ეს არის უბედურება. აქ მე ტურისტულ განვითარებაზე კი არა მარტო საუბარი. აქ ქვეყნის ძალიანად ჩამოშლა ხდება და ამიტომ ვამბობ, ვერ მოვიფიქრებთ ქალბატონ რუსუდან, რამდენი პროფესორი წარმოდაჯდეს აქ, მე ვინ ვარ მათთან. ვერ მოვიფიქრებენ, როგორ უნდა უშველონ ქვეყანას. მე ეს მარტივი რეცეპტია. უნდა წავიდეს ის, ვინც ამას აკეთებს. უნდა წავი, არ უნდა გადაიყოლოს თავის ჯიბში. შეიძლება მაშინ ვინც მოვა, იმან რა უნდა გააკეთოს ბატონი? ვინც მოვა, იმას რუსლანი ბატონი რეაქტი გეტყვით ახლა მოვალთ და ვიცითო. მოვალთ ვიცით რა არ მიკეთებია და იყო კრიმინალი თუ არა? არა, მე მაგას ზოგადად მაგრამ ახლა არა, მაგას არ ვამბობ, საუბარი არის შექმნილ ვითარებაზე, ხო? აქ პოლიტიკის ბრალი არ არის. აქ ხელისუფლების ბრალია. ხო, აქ არის რაღაცა ხელისუფლებაში თუ სხვა იქნება ხელისუფლებაში, მოდი ასე დავსვამ მაშინ კითხვა. იმ კითხვას იმან რა უნდა გააკეთოს მაშინ? ხელისუფლებაში ვინც მოვა, თუ ის იქნება ნებისმიერი ძალა რა. თუ თვითონ მართავს, ანუ პასუხისმგებელი პირი, თუ მართავს თავის სტრუქტურას და შემართებით მოდის და უნდა რომ ქვეყანა მართოს, არ არის ძნელად გადასაჭრელი თემა. აქ ჩვენთან მე გეუბნები თქვენ, პროკურატურას და ძალოვან სტრუქტურებს ფარულად კულისებიდან ფარცხალაძე მართავს. პასუხისმგებელი პირი არ არის, გესმით თორე თვითონ მინისტრი შეიძლება ძალიან კარგი იყოს, მაგრამ რახა ვერ გეუბნობს გადაწყვეტილებას გამოდის რომ არ გამოვა ეს საქმე. ქვეყანას მთლიანად ბიძინა მართავს კულისები. ანუ მე რას ვამბობ, იცით, იმ თქვა იმ ძველ პერიოდში პრეზიდენტს ერქვა და მართავდა, პასუხისმგებელიც ის იყო. ასე რომ მოვიდეს, ვინც გინდა ის მოვიდეს, ვინც გაიმარჯვებს ის მოვიდეს, რა მნიშვნელობა, ვისი პროგრამაც მოეწონათ ის მოვიდეს, რა მნიშვნელობა, თვითონ რო დაუწყებს მართვას და მას კიდევ რომ არ ეყურება, ანუ საპარლამენტო ქვეყანა გვინდა ვიყოთ და მაინც ამათ მეფე ყავთ, იმათ პრეზიდენტი იყო, ხო? ამათ საერთოდ მეფე ყავთ. თვითონ თუ მართავენ ქვეყანას ადამიანები, ანუ სტრუქტურა თვითონ თუ მართავს, ინსტიტუტი თვითონ თუ მართავს თავის საქმეს და მე რაღაცა პასუხსაც აგებს, მე იქ საქმე გამოვა. შენ როცა ადამიანს ეკითხები რომ ბატონო ბიძინა მშია თუ მწყურიაო, ვეღარ ფიქრობ რომ წყალი უნდა დაისხა თუ დაელოდო რომ გეტყვი. აი მაგას ვამბობ. არ გამოდის ქვეყნის მართვა, ვინც არ უნდა შეცვალონ, ვინც არ უნდა შეიცვალოს, ხო? აქ ხელისუფლებაში მინისტრები და რამდენადაც როგორ შეიძლება ყველა ცუდი იყოს, ხო? არ არსებობს. რამდენადაც კარგი არ უნდა იყოს ის ვერ შეცვლის ამ თემას. ვერ მოახერხებს, ეს უკვე დამთავრებული საქმეა. წარსულ დროს უნდა ჩაბარდეს. კი არ ვამბობ რომ ეს პარტია უნდა გაქრეს როგორც ახლა ბრიტყვები ყრიან. არა უნდა გავიდეს გვერდზე, დააკვირდეს გვერდიდან, მოიფიქროს კიდევ უკეთესად როგორ შეიძლება მარტოს ქვეყანა და მე კიდევ მიყოს არჩევნებში უნდა. გასაგებია, კიდევ ერთი მინდა, ბატონ გეთქვენ დავიწყებ. ბოლო დროს გახშდა ძალოვანი უწყების თანამშრომლების მიმართ პრეტენზიები. არაერთი საქმე შეგვიძლია მაგალითად მხოლოდ სამცხე ჯავახეთში გავიხსენოთ, როცა სამართალდამცველების მიმართ აქვს პრეტენზია რომ არასათანადოდ მოეყრნენ, არ ვიცი ან არასწორად დაუწერეს ჯარმა, იგივე ხაჩიძის საქმე თქვენ ხართ ამ საქმეში, სადაც პირი ამბობს რომ საერთოდ ის მოძრაობდა თავის გზაზე და
პატრული დაეჯახა და აქეთ მას დააჯარიმა. იგივე რა ისიანები დღეს დაიწყო ამ საქმის ხელახალი განხილვა ახალციხის საავადმყოფოში თუ გახსოვთ ეს შემთხვევა დეპუტატის შვილები რომ დააკავეს ნარკოტიკული თრობის ბრალდებით, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა რომ არ იყვნენ ნარკოტიკების ქვეშ. მოკლედ სააპელაციომ უკან დააბრუნა ეს საქმე და მოსთხოვა ახალციხის სასამართლოს რომ ხელახლა დეტალურად გამოიძიოს, იმიტომ რომ იქ რაღაცები კიდევ ასე ვთქვათ არ იყო ზუსტად გამოკვლეული. აქაც სამართალდამცველების რა ისიანებს აქვს სამართალდამცველების მიმართ პრეტენზია რომ მოხდა არასათანადო მოპყრობა, არასათანადო ჯარიმის დაწერა და ეს საქმე ხელახლა დაიწყო ამ საქმის გამოძიება. იგივე გვხდება საგზავნო მოძრაობის დროს, წესების დარღვევების დროს აქვთ პრეტენზიები მოქალაქეებს, რომ არასწორად დაუჭერთ წერეს ჯარიმა მაშინ, როცა ზოგი პრივილეგირებულია და თვითონ უწყების თანამშრომლები აჩერებენ იქ, სადაც არ შეიძლება გაჩერება, ან აკეთებენ მანევრს, რომელიც აკრძალულია, მაგრამ ამაზე რეაგირება არავის არ აქვს. და ზოგადად ქალაქში მაგალითად არიან პრივილეგირებული ჯგუფები, ამაზეც ხშირად საუბრობენ, რომელიც სიჩქარესაც აჭარბებენ, თქვათ არ ღვევენ მოძრაობის წესებს, მაგრამ მათ მიმართ პატრული არ ინტერესდება დიდად. აი, ეს პრეტენზიები რაც გაჩნდა სამართალდამცველების მიმართ. როგორ ფიქრობთ, რა ბატონია, რატომ ხდება რომ ბოლო პერიოდში უფრო ხშირად უტევენ ყველაზე ძლიერ რეალურად უწყებას, რომელიც უნდა იყოს ყველაზე, ასე ვთქვათ, ძლიერი? არა, უწყება არ უნდა იყოს ყველაზე ძლიერი, ეს არის უწყება, რომელიც იცავს კანონს, არის ფაქტობრივად ეს ადამიანები არიან კანონის წარმომადგენლები და პირველ რიგში ისინი უნდა ემორჩილებოდნენ კანონს და იმ ჩარჩოებს, რომელსაც მათ კანონი უწესებს. ისინი არ უნდა გადიოდნენ ამ ჩარჩოს გარეთ. შესაძლოა გარკვეულ პირებს რაღაც ესე ვთქვათ თავის გამოჩენის, თავის გამოდების მიზნით, კარიერული წესვლის მიზნით სურთ ხოლმე რაღაცა ცოტა იმაზე მეტის გაკეთება, ვინმე რეალურად ხდება, ცოტა იმაზე მეტის გამოვლენა. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად არის საქმე რა. არ უნდა ხდებოდეს მარტო საქმის დაბრუნება. საქმე კი არ უნდა დაბრუნდეს სასამართლოში. ამავდროულად პარალელურად უნდა აღიძრას საქმე იმ ადამიანებზე, ვინც უკანონოდ დააკავა ეს პირები, ნუ არ ვიცი, ან უკანონოდ დაუწერა ჯარიმა, ან უკანონოდ რაღაცა ჩაიდინა პოლიციელმა და პოლიციელი როგორც წესი უნდა ისჯებოდეს ორჯერ უფრო მკაცრად იგივე დანაშაულისთვის, რისთვისაც ისჯება ჩვეულებრივი მოქალაქე. თუ ის ადამიანის წინააღმდეგ, მოქალაქის წინააღმდეგ მოიქცევა უკანონოდ, მასზე გაცილებით მკაცრი უნდა იყოს სასჯელი და ეს როგორ მინდა იცით გითხრათ რომ პოლიციელი კაცრ ჩარჩოში უნდა ერთის მხრივ პოლიციელი უნდა იყოს ხელშეუხებელი და არ უნდა გვესმოდეს ჩვენ ყოველდღე სოციალურ ქსელში არ უნდა ვხედავდეთ სტატიას ან სტატუსს რომ აქ რაღაცა პოლიციელს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, იქ რაღაცა მოხდა, იქ 10 მამაკაცმა და 4 პოლიციელმა პოლიციელთან ჩხუბი არ უნდა არსებობდეს, ხო? პოლიციელი არის კანონის დამცველი და მას უნდა ემორჩილებოდეს ნებისმიერ მოქალაქეს. ხო, მაგიტო გეუბნებით რომ არ უნდა პატიობდნენ იმ პრივილეგირებულ ადამიანებს იმ პოლიციელების შეურაცხყოფას და ამ მხრივ პოლიციელი სახელმწიფოსგან უნდა იყოს იდეალურად დაცული და პლუს ამას თუ პოლიციელი ჩაიდენს გადაცდომას უნდა ისჯებოდეს უმკაცრესად და სახალხოდ და დასანახად. იმიტომ რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ ნდობა, რომ პოლიციელი მას ზედმეტს არ ეტყვის. მოქალაქეებს ჰქონდეთ ნდობა, რომ პოლიციელი არის კანონის დამცველი და არა ვიღაცის ინტერესების გამტარებელი და თუ მოხდება მსგავსი შემთხვევების დაჟა, თვითონ პოლიციელებს ხო ხედავენ ამას, სხვა აღარ ჩაიდენს მსგავს შემთხვევას, სხვა აღარ გადაამეტებს თავისუფლებამოსილებას, სხვა ყოველ შემთხვევაში შეეცდება ჩაჯდეს კანონის ჩარჩოებში. ნუ გასაგებია რომ არასტანდარტული სიტუაციაა ძალიან ბევრ შემთხვევაში, მაგრამ როდესაც ესეთი ესე ვთქვათ თვალნათელი ფაქტები გვაქვს, რომ სასამართლო უკან აბრუნებს რაღაცა ამტკიცებს სასამართლო რომ მოქალაქე იყო მართალი და ამ შემთხვევაში იმ პოლიციელებს ან ძალოვნებს არ ვიცი რომელი უწყების წარმომადგენლები იქნებიან არავინ არაფრის პასუხს არ თხოვს და იმას ეს ჩვეულებრივად გაუვიდა ამ შემთხვევაში სწავა და მეორე და მესამე შეიძლება უფრო მეტად გადაამეტოს თავისუფლებამოსილება ზუსტად მაგაზია საუბარი ბალანსი უნდა იყოს მკაცრად დაცული პოლიციელი უნდა იყოს გარკვეულ ჩარჩოებში კანონის ჩარჩოებში რა თქმა უნდა და პლუს ამას კანონით უნდა იყოს უმაღლეს დონემდე დაცული, რომ არც ერთ ადამიანს არ მოუნდეს და არ გაუჩნდეს სურვილი შეეკამათოს და წინააღმდეგობა გაუწიოს პოლიციას. როდესაც ესე თქვა უხეშად ვამბობ, წეგან ბატონი ირაკლი ამბობდა, ოდნავი შეკამათებაც კი პოლიციის წინააღმდეგობის გაწევაში გაყავთ, როდესაც თლათისი არ ხდება
კანონის ჩარჩოებში მოქმედება და გადიან გარკვეულწილად ამ კანონის ჩარჩოებიდან, ამ შემთხვევაში მოქალაქეებსაც ეკარგებათ გარკვეულად ნდობა და პატივისცემა, რაც შემდგომში იწვევს ყველა იმ მოვლენას, რაზეც ვისაუბრეთ, და ეს კომპლექსური მოვლენაა და ამაზე ერთად უნდა იმუშაოთ და ერთად კომპლექსურად უნდა იმუშაოს სახელმწიფო. მე მქონდა პირადად შემთხვევა, როდესაც გამოჭრა საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა და პირდაპირ აი ყოველგვარი წარმოდგენის, ყოველგვარი არ ვიცი ეტიკეტის და გარკვეული სუბორდინაციის დაცვის გარეშე ნასვამი ხარ ბიჭო? რატო უნდა ყოფილიყავი ნასვამი საჭესთან მე არ მისმის? იმიტომ რომ მსგავს საქციელს არ ჩავდივარ ზოგადად და არ ვაკეთებ და რო უთხარი რომ არ ვიყავი ნასვამი და მზად ვიყავი რომ გამევლო ნებისმიერი ალკოტესტი, გამომართვეს საბუთები, გამატარეს ალკოტესტი და საბუთები უკან დაიმბრუნეს ის რომ არც კი წაუკითხიათ. აი ცოტათი შეურაცხყოფილად ვიგრძენი თავი, შესაძლოა სხვა საბუთები მივეცი, ისიც კი არ გადაუმოწმებია, საღამო იყო უბრალოდ და ჩემი მეგობრები იყვნენ ერთ-ერთ დაწესებულებაში, რესტორანში, მივედი, გავაჩერე მანქანა, შევედი, უთხარი გამოვიყვანე, დავსვი და წამოვიყვანე. როგორც ფხიზელმა მძღოლმა დამირეკეს და გთხოვეს რომ საყრდენამდე მივიყვანო. აქედან გამომდინარე, რახან ჩემი მანქანა იქ იდგა და იქიდან გამოსული დამინახეს, აუცილებლად ნასვამი უნდა ყოფილიყავი და ისე იმდენად უხეშად იყო ეს მოპყრობა, რომ გარკვეულწილად შეურაცხყოფილი დავრჩი, მაგრამ აღარ ვცადი ამის გავრცობა და გაგრძელება. ამ შემთხვევების გამო ხდება? აი თუნდაც ესეთი შემთხვევების გამო. თუმცა მეორე შემთხვევას გეტყვი დაახლოებით 2 კვირის წინ რეგიონის გარეთ მოძრაობდი, გავარღვიე საგზაო მოძრაობის წესებს, საკმაოდ სუბუქი დარღვევა იყო. დამეწია პატრულის ეკიპაჟი, წარმომიდგა, მომახსენა რისი ბრალი იყო და სულ ღიმილ-ღიმილი დამაჯარიმეს და ესე ძალიან ბედნიერები დავშორდით ერთმანეთს. ნუ ესეც არის და ისიც არის. ამაზე მაქვს საუბარი და უბრალოდ არ შეიძლება მოქალაქეებთან ისე მოქცევა, რომ მოქალაქეებმა დაკარგონ პოლიციელის არ აქვს მნიშვნელობა რომელ განყოფილებაში მუშაობს და სამინისტროს რომელ სტრუქტურაში მუშაობს, მისი პატივისცემა. აი ეს პატივისცემის დაკარგვა იწვევს იმას, რომ შემდეგ ხდება რაღაცა დაუმორჩილებლობა, წინააღმდეგობის გაწევაც, საკუთარი უბნის პატრულირებაც, რაღაცა დაუცველობის შეგრძნებაც და არ ვიცი 1000 სხვადასხვა ისეთი მოვლენა, რომელიც შემდგომში კარგ საქმემდე არ მიგვიყვანს ზოგადად. პატრონი რაკლი. ხშირად გვესმის ასე ვთქვათ ძალოვანი უწყების წარმომადგენლების მიერ უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე, ერთი მხრივ ეს და მეორე მხრივ ის რომ ბოლო პერიოდში ასევე ხშირად გვესმის რომ პოლიციას სცემეს, პოლიციას რაღაცა სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. აი ეს ასე ვთქვათ ორი მხარე იკვეთება პოლიციელების და მოქალაქეების ურთიერთობის. აი ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? არაერთი პრეტენზია აქვთ პოლიციელების მიმართ და არაერთი შემთხვევა არის, როცა პირიქით პოლიციას არ ექცევიან სათანადოდ. ჩემი დამოკიდებულება ზოგადად სამართალდამცავების მიმართებაში არის უაღრესად კეთილგანწყობილი და მე რიგით ნებისმიერ პოლიციელს, ნებისმიერ ძალოვან უწყების წარმომადგენელს აი აქედან გეუბნებით, რომ უდიდეს პატივს აქცევთ, იმიტომ რომ თქვენს კისერზეა მაინც ჩვენი ცხოვრების, ნორმალური ცხოვრების ფუნქციონირება და თქვენ რისკზე და სიცოცხლეზე და ჩვენ ამის არაერთი მაგალითი გვაქვს წინ, რომ მათ შესწირეს თავი კრიმინალს. ნახეთ რა ხდება. არიან პრივილეგირებული ჯგუფები და ჩვენ და ბევრჯერ ერთი ბორჯომში ვნახეთ, ხო, პატრულის უფროსის რაღაცა ფაქტი იყო, როგორ აგინებდა და ლანძღავდა თავის თანამშრომელს. თვითონ. იგი იყო როცა ჟურნალისტს მიაყენეს და სამ ადამიანმა სამსახურიდან. ეგ პოლიციელებზეა თქვენ. მე მამა პოლიციელს რომ მიაყენეს მეთქი შეურაცხყოფა. მე ეს პრივილეგირებული ჯგუფები თუ აი ჩვენ ბევრჯერ ვნახეთ, ხო, ჯერ ის ვიღაცა ქალბატონი იყო და პატრულმა როგორ გააჩერა, სამართლის უფროსს ურეკავდა, ვინ იყო და რა სიტყვებს აღარ კადრულობდა. იმის ნაცვლად რომ ეს ქალბატონი თქვა რაღაცა ფორმით ადმინისტრაციულად იმის და ესაჯა პატრულ ინსპექტორები დასაჯეს. ხო? ვიცით. გამოდის რომ რა პრივილეგირებული ჯგუფებისგან, მე შავებისგან, რომელიც ბობოლები არიან, რა თქმა უნდა,
ხდება პოლიციელების ლანძღვა, შეურაცხყოფის მიყენება ადამიანებზე, რომლებიც დღე და ღამე ასწორებენ, რომ კრიმინალს ებრძოლონ, გამოყავთ ეს ადამიანები თავადვე მწყობრიდან, სამაგიეროდ ხელმძღვანელობა ყავს ისეთი, რომელიც არ უშლის, შეიძლება თვითონაც არის პირველი ამის შემსრულებელი, უკვე უხეში მოქცევას მოსახლეობასთან მიმართებაში და რა ხდება იცით, ინსტიტუტი, პოლიცია, რომელიცაც მართლა დიდი ნდობა ჰქონდა, ჩვენ ვიცით საერთოდ საპატრიოტო შეიქმნა და ეს მართლა საოცრება იყო, გამოეყო მოსახლეობას და ცალკე ჩამოყალიბდა. მე მეუბნებია რომ თქვენი პრესტიჟს უგდებთ პოლიციას, მე როგორ უგდებ პრესტიჟს პოლიციას, კაცო? მე კი არ უგდებ პრესტიჟს, პოლიცია თვითონ აანგრევს თავის პრესტიჟს, ოღონდ რიგითი პოლიციელებით კი არა. იმ უფროსებით, ახლა მე მარტივად გეტყვით. ხო თქვით რომ პოლიციელებს რა უბედურება ჭირდა და ხელშეურაცხყოფას აყენებენ და ეს პრივილეგირებული ჯგუფები და არიან ისე რომ ის მინისტრის ბიძას ნათესავია თუ თქვა რაღაცა არ ვიცი თუ შავია და მე ის არჩევნებში დაჭირდა და მაინც ეს ხდება და ვიცით. თვითონ ხელმძღვანელები ცუდი ჩემი აზრით ცუდი მიმართებაში არიან რიგითებთან და შეუძლიათ ვიღაცამ რომ დაურეკოს რომ ჩვენ ბიჭო გაგვაჩერეს იქ და ვიღაც ძმები ჩამოუვიდა იმას შეუძლია ზედგა დააყოლოს რიგით თანამშრომელი. სამაგიეროდ პოლიციელების მხრიდან მე მარტივად გეტყვი. სერგეი ბაბოიანი, გიორგი კაპანაძე, ეს არის დადასტურებული ქეთევან ხმალაძე, ეს არის ექსპერტიზით დადასტურებული ფაქტი, რომ მათ მიაყენეს პოლიციელებმა. ექსპერტიზით დადასტურებული ფაქტი, რომ დაზიანებები აქვს, ისინი ამბობენ, რომ პოლიცია მიაყენა. გიორგი კაპანაძესთან საერთოდ საოცრებაა, სასწრაფოა გაბოძახებული. სერგეი ბაბოიანთან, თელი სიტუაცია, ეს გამოძიებები დაიწყო. ქალბატონო რუსუნდა. ვინმე იცით დაამთავრა ვინმე ეს გამოძიება? ანუ 2014 წლიდან დაწყებული გამოძიებები ყრია, ეს იმას ნიშნავს, რომ დაუსჯელობის სინდრომია. კი არაფერი არ იყო სერგეი, თქვა გიორგი კაპანაძის საქმეში. პოლიციის სამმართველოს უფროსის ადებდა ის ხელს, რომ თქვა მცემაო რა, მაგან მიტყვა და იყო იქ სხვილიშიო. დღემდე ვერ დაადგინეს სხვილიში იყო ეს ბატონი თუ ბრძანდებოდა თბილისში. შეიძლება მართლა არ იყო იქ, მაგრამ ტელეფონზე პოლიციის უფროს ზარი არ შეუვიდა და არ გამოვიდა, ამისთანავე არ ვიცივე რა. ან ვით ვერ დაადგინეს, იქ იყო თუ თბილისში, ახალციხეში იყო თუ თბილისში, კაცო. თუ ამბობს რომ თბილისში ვიყავიო, თქვა, მაგრამ არ დაადგინეს. არ დაადგინეს და დაუჯერების სინდრომი წავიდა. ეხლა რაც შეეხება პატრონს და ალკოტესს, საოცრად უნდა თქვა. მე მინდა ყველა მოსახლეს მიმართო და უთხრა, როდესაც თქვენ პატრონი გაჩერებთ და გეუბნებათ, სიმთვრალეზე უნდა შეგამოწმოთ. რა თქმა უნდა დაემორჩილოთ და უნდა ჩაისუნთქოთ აპარატში. მანამ ჩაისუნთქოთ პირდაპირ უთხარით. როგორც კი ალკოტესტი აჩვენებს რომ მე მთვალი არ ვარ, ამობეჭდეთ ეს მაჩვენებელი და მომეცით მე. პირდაპირ უთხარით მოითხოვეთ და აიღეთ. და თქვენ ნახავთ პატრული უმიზეზოდ, აი როგორც ბატონ გია მოყარო, შენ ბიჭო მთვალი ხარ, აღარ მოგმართავთ რა. იმიტომ რომ ჯერ ერთი უნდა დაარღვიო მოძრაობის წესები, ან სავარაუდოდ მანევრი უნდა გქონდეს მაინც არასწორი, რომ პატრულმა გაგაჩეროს. ეს მინისტრის ბრძანება არავის არ გაუქმებია რა. მამაკაცმის დროინდელი ბრძანება არავის არ ფუნქციონირებს დღესაც. მეორე საფუძვლიანი ეჭვიც არსებობს ბატონო ირაკლი, ასე რომ ახლა მეორე ყვები საფუძვლიანი ეჭვის საფუძველზე გაგაჩერებენ, ამოგასუნთქებენ, მაგრამ არ გაძლევენ ალკოტესტის შედეგს, იმიტომ რომ მე ირაკლი ბარძიმაძე მე 14-ით რო გამაჩერებენ აქ და როცა არჩევნები დაიწყება უფრო მომატებენ, არ უნდა მქონდეს შეგრძნება რომ მე მაჩერებენ. თუნდაც ახალგაზრდებს, რომელსაც ისეთი შეხედულება აქვს, როგორც ახალგაზრდებს მაგაშვებული რაღაცა 10 ჯერ და 20 ჯერ საფუძვლიანი ეჭვი, აი ეს საფუძვლიანი ეჭვი ზოგადი თემაა და ეს საფუძველი არ არსებობს და საფუძვლიანი ეჭვის გამო გაჩერებენ, ხო? აღარ გაუჩნდეს უნდა სურვილი რომ მე წარავარ ვაჩვენოს. მე ასეთი ჩაწვდომი საფუძვლიანი ეჭვის ხათაშორის სამართლიანობისთვის უნდა ვთქვათ რომ მაშინ იყო შემოღებული, როდესაც კი ბატონო ესე ძველია და ახალი არ არის. კი არ გეუბნებით რომ რაღაცა იყო შემოღებული, მე უკეთესი უნდა გააკეთო შენ, მაგრამ მე სხვა. მაგრამ აქ იყო გიორგი ნასყიდაშვილი, საპატრულო პოლიციის უფროსი, რომელმაც პირდაპირ სასამართლო პროცესზე მე როცა ის დავკითხე, განაცხადა რომ მე ვეუბნებიო ჩემ პატრულ ინსპექტორებსო, რომ თუ ფხიზელია არ მიცეთ ალკოტესტი. გეუბნებით კაცო, მილიონო მოსამართლე მოისმინა. კანონში მე თუ მოვითხოვ რომ ალკოტესტის შედეგი მომეციო და მომცეს. თუ ის ეუბნება რომ არ მიცეთ ალკოტესტი, არის თუ არ ეს უფლება ოცნების გადაბეჭდების ნიშნები. თუ არ მოთხოვა მას პატრულ ინსპექტორს
უფროსს რომ ის უფროსი თუ გამოვალ ამას პირდაპირ სასამართლო პროცესზე გეუბნება მოსამართლის თვალწინ ეს ნიშნავს რომ უვიცი მიიყვანეს იქ უფროსად და რა ქნას იმ რიგითმა როცა ეუბნება რომ უნდა გადაამოწმო აქედან ვინც წამოვა აჩერებს და ამოწმებს აი ეს არის ჩვენი უბედურება გასაგებია დიდი მადლობა ბატონი გია სტუდიაში მოგზაურობისთვის საინტერესო საუბრისთვის გია ანდღულაძე უფლებადამცველი ორგანიზაციის დემოკრატიული კავშირის ხელმძღვანელი და ასევე უფლებადამცველი ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები რეგიონში არსებულ კრიმინალურ მდგომარეობაზე საუბრობდით მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში მადლობა რომ გვიყურეთ მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ერთი კვირის შემდეგ მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში ისევ ბრუნდები მადლობა რომ გვიყურეთ